აი, თამთას არ გაუკეთებია, ვაჩი შენ გააკეთე. კაი. დღეს ანუ ამას გააკეთებთ რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ეხლა შევათანე დიდი დროა და ის რა ქვია, ეხლა უნდა გავაკეთოთ უკვე ბაზაში ელემენტის დამატება. და წაშლა, კაი? დააპდეიტდება უკვე ვისწავლეთ. წაშლაც გავაკეთე. კაი, ეხლა გავაკეთებ დამატებას მაშინ. და წაშლასაც. ეხლა შევალ ჩემი მიერ შექმნილ აპლიკაციაში, რომელშიც იუზერები უკვე მაქვს. აი ახლა გავუშვათ პროსტა ინდექსი და ვნახოთ რამდენი იუზერი მაქვს. ესე იგი ბაზასთან არის დაკავშირებული ჩვეულებრივ. ბაზაში მაქვს იუზერების ცხრილი, სადაც წერია ჩვენი შესახებ ინფორმაცია. ყავს 5 ტიპი. მე თამთა, ლაშა, ვაჩი და ჯემი. მაქვს კიდე details გილაკი, რომელსაც შემიძლია ნებისმიერ დროს დავაჭირო და გადამიყვანს ამ ტიპის სრულ ინფორმაციაზე და შემიძლია ამ ტიპის დაედიტება. როდესაც აი ჩემ არ შემიძლია ამ ტიპის დაედიტება, იმიტომ რომ ვაჩემ ის პროექტი სხვაგანაა წყო, მაგრამ არა, პრობლემა წინაზე რომ გავაკეთე, შემიძლია ამ ტიპის დაედიტება და რომ დავაედიტებდი, ჩვეულებრივ ინფორმაციას იმახსოვრებდა ბაზაში თავისუფლად, ანუ რაც უნდა შემიცვალა, ყველაფერს ასახავდა ბაზაში. ეხლა უნდა დავაკეთოთ ახალი ინფორმაციის დამატება. ახალი ინფორმაციის დასამატებლად გჭირდება ერთი გვერდი, სადაც შევალთ და იქ რომ შევალთ, უნდა მოგთხოვოს ჩავწეროთ ტიპის შესახებ სრული ინფორმაცია, ხო? აი details-ში რო შევალ. დამატების დროს რა ველები უნდა შემოვსებინოს? ID არა, იმიტომ რომ თავისით გაზდის, იმიტომ რომ auto increment-ია, ხო? ამიტომ ის გვერდი საიდანაც მომიწევს ინფორმაციის დამატება, იმ გვერდს უბრალოდ უნდა კონდეს 4 ველი. სახელი, გვარი, age და შემდეგ ხელფასის ან რავი, ფულის რაოდენობა. ეხლა, საიდან გავაკეთო ინფორმაციის დამატება? ანუ სად იყოს ის ღილაკი, რასაც დავაწვევი და შემდეგ გადამიყვანს ინფორმაციის დამატებას. ანუ list სადაც ვნახულობ, სადღაც აქ, ხო? ან მაღლა, ან დაბლა და ასე შემდეგ. წესი წერნა შაბლონის რო უბრალოდ შაბლონი რო გაგვეხსნა, იქნებოდა სულ თავში. და მოდი ახლა ჩვენ სულ თავში გავაკეთოთ. როგორ უნდა მოვიქცეთ? ესე იგი, უნდა დავამატოთ ლინკის ტაგი, რომელია ლინკის ტაგი მეტყვის თამთა? არა, ნუ href-ი არის ატრიბუტი ლინკის, მაგრამ ტაგი არის თვითონ რომელსაც აქვს ატრიბუტი href-ი და href-ში უნდა გადავცეთ, რომელ გვერდზე გადავიდეს ეს ჩვენი ჯიგარი. home add იყოს, მოდი. ბოლოში რამე ის უნდა? ID რო გავატანო ან რაიმე. add-ს. არა, რა თქმა უნდა, ანუ პროსტა გვერდია, სადაც 4 ველია, არაფერი არ ხდება. ანუ არაფერის დეტალური ინფორმაციაზე არ გადავდივარ, ან პარამეტრი არ მჭირდება საერთოდ, ანუ მაგისთვის. ამიტომ პროსტა იქნება home/add. ამას დავხურავ და ეხლა აქ უნდა ჩავწერო თვითონ სიტყვა, რომელიც მიილინკება, რა, რომელსაც დავაწვევით გადავა იქ. მოდი ეს იყოს add user. და ეხლა რომ შევიდე აქ და დავარეფრეშო, ნახავ რომ ზევით დაემატება add user და ამას დავაწვევი, გადავყავარ home-ზე, რომელიც არ არსებობს. ეხლა წავიდე და დავამატოთ home-ში add action-ს ძალთ, იმიტომ რომ გვინდა რომ მე რაღაცები ვამატოთ ხოლმე. სად? ვერ მოგდი? ID-ზე და სად? add-ის და edit-ის გვერდი? კი, ოღონდ შევსებული არ იქნება. ხო, კი, ეგრე იქნება. ანუ ზუსტად იგივე უნდა გავამიტანოს რა, ეხლა შაბლონს ვნახავ და ისა დავამატებ და ნახავ თქვენთან. კი. ნახე. კაი, ეხლა ნახე. ეს უნდა იყოს ჩვეულებრივ action result-ი. ხო? და უნდა იყოს ედი, ამა პარამეტრი რამე უნდა მიიღოს? არა, ხო, იმიტომ რომ ჩვეულებრივი get მეთოდი გამოიძახება გვერდისთვის და ის გვერდი მოდის და იტვირთება. აი, არაფრის შესახებ სრული ინფორმაცია არ გამოვაქვს. ამას დავამატებ views. ხო? და ამას დავამატებ ეხლა თავის views. ეხლა ვნახოთ აბა აქვს თუ არა ამის შაბლონი. აქ რო ჩამოვშალოთ, აი აქვს create შაბლონი. create-ი არის შექმნა, ხო? ანუ რაც add იგივე ახალი. და ეხლა აქ ჩვეულებრივ model class-ა თავისებურთ users ძალიან მარტივია, დავაწევით add-ს. და ეხლა შევალთ შიგნით და რაღაც ტიპი გაგვიჩნდა ამან, არ ვიცით რა ტიპია. ეხლა მოდი გავუშვათ და ვნახოთ აბა რა როჟია ეს ჩვენი add, როგორია. აი პირდაპირ add-ზე შევდივარ. აი იგივე edit-ია, ოღონდ ამ ღილაკია შეცვლილი და აქ არის კიდე შეცვლილი არაფერი არ წერია შიგნით, პროსტაც არიელი. აქ ჩვეულებრივ ეს არის input სლადი.
input-ი უბრალოდ type-ი არის number-ი, ანუ ვეუბნები აქ რომ პირდაპირ რიცხვი უნდა ჩავწერო და ეს უკვე უჩდება. ხო? ძალიან მარტივად. create-ში დავაწვევთ, ეხლა რაღაც უნდა მოხდეს, აი create-ში დავაწვევთ. მეუბნება რომ შეავსებო. აჰა. რაღაცა მოხდა უბრალოდ. აჰა. უბრალოდ ანუ დავაწეხი იმას, დარეფრეში და იგივე გვერდზე დავამბობ. Просто ლოგიკურად რომ იმჯეროთ რა მოხდებოდა, არც არაფერი ბაზაში ამის დაიმახსოვრებ და იგივე რაოდენობაა, ხო? ანუ ღილაკზე დაჭერით, იგივე გვერდზე დარეფრეშ და просто არაფერი არ მოხდა, იმიტომ რომ კოდი არ წერია იმის, რაც უნდა მოხდეს. ეხლა ვნახოთ რატო დარეფრეშ და იგივე გვერდზე. აი აქ რო შემოვიდეთ, HTML begin form-ი რო უწერია, ეს ხო ჩვენ წინაზე გადავაკეთეთ edit-ში, გახსოვთ? აქ რა დავწერეთ? ეს HTML begin ეს ამ კევს გადავაკეთეთ, ხო? სასტავწი. როგორ? კი, ანუ აქ HTML begin form-ი ეწერა, ამის გამოყენება შემილია, რომ აქ შევცვალოთ თვითონ get-იან პოსტი, მაგრამ ჩვენ ახლა ვეჩვევით, რომ HTML სტრუქტურით წეროთ. ამიტომ აქ მე ეს HTML ჰერფერი просто შევცვალე ჩემი რაც არის ამის ანალოგი HTML-ში. რითი შევცვალე, გახსოვთ? ფორმით. ეხლა ნახე, იგივე გვერდზე იმიტომ რეფრეშდებოდა, რომ ამ begin forms არ აქვს გადაცემული სად წაიღოს ეს ინფორმაცია. ამიტომ იგივე გვერდზე რეფრეშდებოდა. просто რო აჭერდი, იძახებ და ისევ get და იტვირთებოდა, ანუ იგივე იტვირთებოდა, არაფერი არ ხდებოდა просто, ანუ просто რეფრეშდებოდა. ეხლა მოდი ჩვენ ეს ინფორმაცია გავაგზავნოთ იმ ჩვენი add-ის post მეთოდში, ხო? ეხლა ნახეთ. აქ მე დავწერ ჩვეულებრივ forms. აქ უნდა იყოს action-ი. სადაც ვეტყვი, სად გაიგზავნოს ინფორმაცია? სად უნდა გაიგზავნოს ინფორმაცია? მომეძე. რა მეთოდით? თამთან. პოსტით ხო, იმიტომ რომ get-ით უერთავს პოსტით უკან ვატან. შემიძლია პოსტითაც გავატანო, მაგრამ არა, კაი, როცა ლინკში გამოჩნდება. და forms გადავიტან, სადაც ეგან იხურებოდა ეს ჩვენი ჯიგარი. всё? ყველაფერი რიგზია. ეხლა ნახე. button-ი მაქვს, create-ი აწერია, მოდი ამას edi დავაწეროთ. თავისი სტილი მიცემული აქვს, ნუ ყველაფერი რიგზია რა, ამას მე ჩვენ თვითონ როგორც მოგვინდება ისე გადავაკეთებთ. ყველაფერი რიგზია. ეხლა ნახე რა ხდება. ეხლა უკვე მაქვს შემდეგი რაღაც. ამას რო დავარეფრეშებ და აქ რო გადავალ მე add user-ზე, ხედავ რომ აქ add-ია, name-ში ისე ყველაფერი ისე არის როგორც იყო, просто ეს რო ვაწვევი ეხლა US მიწერს. ხო? მაგრამ მოდი ეხლა შევავსოთ. და ეს რო ვაწვევი ისე რეფრეშდება და არაფერი არ ხდება. ეხლა საჭიროა რომ დავამატო ამას მე ფუნქციონალი რომ მიიღებს ამ ტიპს იმას მე რა უქმნას, ხო? ამიტომ ეხლა შევიდეთ home controller-ში, აქ გავაკეთოთ public action result add-ის post ტიპი, ანუ post-ის add გავაკეთოთ და ეხლა ამას გავუწევთ, როგორ? კი, აი ხა იქნება მეკითხა და ეს რითი უნდა განსხვავდებოდეს წინა add-ისგან. ეს უნდა იღებდეს აქ users, იმიტომ რომ იქ რომ მე add-ს ღილაკს დავაწვევი, ტიპმა რა ინფორმაციაც იქ შეავსო, ის უნდა მივიღო მე აქ, რომ ეს მე ბაზაში ჩავწერო. და ის ინფორმაციაც რასაც ავსებს, რა კლასის ობიექტში იმახსოვრებს. user-ში, ხო, იმიტომ რომ წეღან იქ add-ში გახსოვთ, წეღან view რო დავამატე, მოდელად რო user-ი მივხვდით, ანუ ნიშნავს რომ მოდელი მიეწოდება ამას და რასაც ჩავწერ მე შიგნით, ხო? ის ტიპი უნდა დამიბრუნოს მე უკან. აქ მივიღებ user კლასის ობიექტის, არა, ისეთ user-ი არა, body-ში. ვა, სინდო. პატარათი გამიგეთებია, პატარა ასეთი. ანუ user-ის თქვა სიტყვა, ანუ ასო u. ეხლა ნახე. ამან u-ში რა მეიღო? აი, u ხო არის user კლასის ობიექტი. ამის user კლასის ობიექტის u-ს ველები რითია შევსებული? რა წერია ამის ველებში? რაც იმან იქ ჩაწერა, ხო? ამიტომ შემიძლია თუ არა რომ პირდაპირ დავიმახსოვრო ეს ამ table-ში. თან ზუსტად ვიცი რომ ცარიელი არ იქნება. ამ table-ში ეს. ანუ ეს მე რაც მივიღე აქ, ხო, user table-ში უნდა ჩავწერო. ხო. აი იცი ყველაფერი, ანუ კლასის ნახე table-ში თუ მაქვს user, ანუ თუ მაქვს თქვა ვაშლების კალათა და მაქვს შეზღუდვა რომ ამ ვაშლების კალათაში სხვას ვერ ჩავდებ. რასაც ჩავდებ ის უეჭველი უნდა იყოს ვაშლი, ხო? ანუ ეხლა მე რო აქ user კლასის ობიექტი არ მქონდეს და რამე სხვა კლასის ობიექტი მქონდეს, user კლასის table-ში ვეღარ ჩავდებ.
ხო? ამიტომ ეს პირდაპირ რაც მივიღე, არის user class-ის ტიპი, ობიექტი, რომლის ყველა ველი შევსებულია. ამაში საიდან წმუნდები? აი ამას აქვს შეზღუდვა. აქ რომ მე არაფერი არ დავწერე, მე თქვის რომ ყველაფერი შეავსებ. აი names და surnames მაინც ის არის, ხო? მაშინ მოდი გადამოწმება გავაკეთოთ. ანუ ესე იგი, ამ age და balance field ისა inputs მეუნება რომ უეჭველ უნდა შეავსო, თორე ისე ვერ დააწვევი ეთსო, მაგრამ names-ზე და surnames-ზე არ მეუნება. ამიტომ როგორ? ან server side-ზე შევამოწმოთ, ან მოდი შევხედოთ ამის გარჩევა თუ შეიძლება. აქ ძრომიალს ჯობია რომ text danger არა text danger-ი აწითლებს просто იმას კლასს აძლევს ახლოს თუ ცარიელი იყო იმ შემთხვევაში. ხო და ეგრე გინდა რომ გააწითლოს. და აქაც იგივე. მე რა გაწითლებს? აი, მოდი. დავიკიდოთ, მოდი იქ გავაკეთოთ ჩვენ შეზღუდვა. ისე აქაც შეგიძლიათ გააკეთოთ და ეხლა ჩვენით რო გავაკეთებთ inputs იქ თქვენ გააკეთებთ. კაი, აი მოდი ახლა აქ შევამოწმოთ. რა უნდა შევამოწმოთ? რა შემთხვევაში არ უნდა დავიმახსოვროთ? ანუ ნახეთ თუ აქ u მოვიდა და ამას name და surname ცარიელი ქონდა, errors ამოაგდებს დამახსოვრებისას. ამიტომ სანამ ვეცდებით რომ ბაზაში ჩავწეროთ, მაგამდე უნდა შევამოწმოთ რომ ცარიელი არ იყოს, ხო? ძალიან ლოგიკურია. მაშინ მოდი გადავამოწმოთ. თუ u-ს name არის ცარიელი სიმრავლე, ხო? ან u-ს surname არის ცარიელი სიმრავლე. მაშინ დამახსოვრება არ გააკეთოს, ხო? Space-ებს გაატარებს. მაშინ მოდი space-ების იმას. მაშინ აი ესეთი რაღაც გავაკეთოთ. ეხლა ნახე რა გავაკეთე. ესე იგი strings აქვს ძალიან კაი ჯიგარი ბრძანება. ბრძანება კი არა და რა ქვია იმას. ფუნქცია რომელიც არის is null or empty. თუ is null or empty ფუნქციაში გადავეცი რაღაც და ან ცარიელი იყო, ან ნული, ხო? მაშინ ამოვაგდებ, ანუ მაშინ ამის შედეგი იქნება true. ამ ფუნქციის შედეგი, ხო? წინ რატო დაუწერეთ ძახვილის ნიშანი? უარყოფა გავუკეთე, ანუ უარყოფა true ნიშნავს, რომ არ უნდა იყოს ცარიელი, უეჭველი. იმიტომ რომ თუ ცარიელია და true ამომიგდო, მაშინ შევა if-ში, ხო? და მომ დამოვიგდოს false. ხო? ანუ აქვე ვეტყვი ხა რომ თუ არც ერთი არ არის ცარიელი, ანუ ან ერთი არ არის ცარიელი, ან მეორე არ არის ცარიელი, ორივე თუ შევსებულია, მაშინ ბაზაში ჩამიწერა. ბაზაში ჩაწერა ხდება შემდეგნაირად. ესე იგი, როგორ? ხო. აქ არ მაქვს ჯერ გამოცხადებული DB. და ახლა მე ამას ვეტყვი რომ DB user-ებში insert on submit და გადავცემ პირდაპირ us. და მე მჭირდება DB submit change. insert on submit ნიშნავს რომ DB user-ში დაამახსოვრე ჩაწერე და ასე ის ხო დაამატე u. u არის რა? რაც იქ ტიპმა შეავსო, ხო? და DB submit change ნიშნავს რომ ეს ცვლილება დაიმახსოვრე. ეს ამას თუ არ დავწერ ბაზაში ვერ ჩავამატ. ანუ ჩავამატებს, მაგრამ არ დაიმახსოვრებს და გამოტანა რომ მომიდება არ გამომიტანს. მიხვდით ხო? შო და ანუ როცა დაიმახსოვრებს, სად უნდა გადამიყვანოს? კი, ლისტზე. და აქ როგორ გავაკეთებთ? გახსოვს ისა თამთა? return redirect-ი გავუკეთეთ და აქ გადავეცი აი ეს. ნიშნავს რომ აქ როცა დაამახსოვრებს, ხო? მაშინ redirect-ი გავუკეთოს ინდექსზე, გადაიყვანოს ინდექს გვერდზე, რომ ლისტი აქედან ვნახო. ეხლა ამას გავუშვებ რომ ნახოთ აბა რამე ხო არ გავუმაზეთ. ეხლა პრაბელებს კიდე არ გავატარებ, კიდე გავატარებს, ხო სწორად. აბა ვნახოთ. ჯერ აქ ჩავწეროთ, ახალი ტიპი დავამატოთ, მოდი გიორგი დავამატოთ. ელი დავაწვეთ და აი დაამატა გიორგი ვახტანგიშვილი, მაგრამ user-ი გადახტა 1002-ზე. კაროჩე, ეს პრობლემა არის და არ ვიცი რატო არის, ვერც ვიპოვე ახსნა ამისი, მაგრამ ხელს არაფერში არავის არ უშლის. ანუ თავიდან
მე მგონი პირველ დღეს არის ჩვეულებრივ მიყვება და მეორე დღეს იუზერები ხტება თავისით 1000 თუ 900 რაღაცა იმით ბიჯით შენ ხო არის ეს მოკლედ სადაც კი რამე პროექტი გამიკეთებია ყველგან ეს ეშვება და რომ ნახე რატო შვება ამას ვერ ვიპოვე ერთად ახსნა შეიძლება ბაგია ან შეიძლება რაღაც თავდაცვის მექანიზმი ხო ანუ იუზერი ეხა ახალი ხო ჩავამატე ეს თქონდა ყოფილიყო 6 და გადაახტა რაღაც 1000 იუზერ რიცხვს და 1002-დან დაუწერა ბიზნესი ბაზაში 1002-ია ჰა მე მგონი რომ არა ხო არ შვება მე რაც გამიკეთებია MVC-ზე მასე შვება როგორ არა ეხა შემდეგი რო ჩავამატო 1003 გახდება ნახე აი და შემდეგ ჯერზე უკვე მიყვება და მიყვება აღარ გადაახტება აღარც ერთხელ კაი მოდი ეს დავიკიდოთ და არ გვაინტერესებს ან თუ დაგვაინტერესებს დავსერჩოთ და ნახოთ ესე რატო შვება დამატება გავაკეთე ეხლა მოდი ვცალოთ ისეთი ვარიანტი როცა აქ არაფერს არ ჩავწერ მაგრამ ზატო აქ ჩავწერ არ გამატარა არა არ გამატარებს არ დაასეივა ესე იგი აქ შემოვიდა ამას გადაახტა და მაინც ამაზე გადამიყვანა არ დაასეივა მაგრამ მე მინდა რომ ამომიგდოს რაღაცა ინფორმაცია ხო ან ნუ წერ ან რაღაცა else-ში აქ უნდა ჩაუწერო იგივე გვერდზე დაბრუნება თუ რამე ცარიელი იყო პროსტა იგივე გვერდზე დააბრუნოს და მე დანარჩენი შეზღუდვა თუ რამე დაგჭირდება მე დავუყენებთ აი ნახე ეხლა ამას ეცრო დავაწვევი დაარეფრეშებ და იგივე გვერდზე დავემბრუნებს ოღონდ age და balance არ წანიშნეს ხო იმიტომ რომ პოსტი დავატრიალე ისევ და აქ რომ მე თქვა გადადი იმაზე ედზეო მე მგონი გადაიყვან და ედზე მაგრამ ეს ჩვენ არ გჭირდება იგივე გვერდზე დაბრუნება აქ ეცრო დავაწვევი მარტო იგივე გვერდზე კი უნდა დავამბრუნოს აქ კიდე ის უნდა გამომიტანოს რა ქვია ბრძანება უნდა გამომიტანოს რომ შეევსე ყველა ველიო ხო მოდი გამოვატანოთ ეს ბრძანება აქ დავამატოთ პროსტა ვიუბეგი წავიდეთ ედში და სად გამოვიტანოთ? მოდი გამოვიტანოთ ედის დაბლა. აი აქ. დავაი, აბა ვნახოთ ახლა და მოდი ამის ფერი იყოს. ანუ ამ ფერის ამ მესეჯისა იყოს წითელი. Всё? აქ ჩავწერი რაღაცები, დავაწექი ედს და მითხრა შეავსე ყველა ველი. და ანუ არ დამასევებინა. აქ რომ ეხლა ჩავწერო კიდე რაღაც. ედს რო დავაწე, ამას უკვე დაასებებს. იგივე ინფორმაციით რაღაც წეგან ჩავწერე. ხო? მიხვდით ხო? ეხლა კიდე ერთხელ გავიაროთ რა ვქენი. ესე იგი, შევმოვედი მე ედში. ედში და ვშვები ესეთ რაღაცას. ედში ამან მიიღო ობიექტი, რაც ტიპმა იქ უნდა ჩაწეროს ეგ. და ჯერ პირველ რიგში ხსნი connections ბაზასთან და ესეთ რაღაცას ვამოწმებ. თუ არც ერთი ველი არ არის არიელი, name და surname მხოლოდ იმიტომ რომ რიცხვების ვალიდაციას ეს იქაც აკეთებს. ხო? და თუ იქ არაფერი არ ჩაწერა, აქამდე აღარ გადმოუშვებს, იქვე დაურეფრეშებს. თუ ან name, ან surname არც ერთი უბრალოდ არ იყო ცარიელი, მაშინ დაამახსოვროს ბაზაში ეს ჩემი ტიპი, იმიტომ რომ ვიცი რომ balance და age უეჭველი არ არის ცარიელი და name და surname თუ არ არის ცარიელი, მაშინ ყველაფერი სავსეა და დაამახსოვროს, ხო? ხოლო თუ რომელიმე მაინც არის ცარიელი, else-ში ხო შევა იქ viewbag-ის mesh-იც გავაკეთებ. იქ თუ შევიდა რა მოხდა, ესე იგი ერთ-ერთია, ხო ცარიელი. შეავსე ყველა ველს დაუწერ და დავაბრუნებ იგივე views. პროსტა გვერდს დაურეფრეშებ. ხო? და აკეთებს ეხლა მაგას. და შემდეგ თუ else-ში არ შევიდა და return view რას ნიშნავს? add methods წყვეტს და add methods მეტჯერ აღარ უბრუნდება, ხო? როცა return-ს დაუწერ. და თუ else-ში არ შევიდა, მაშინ იმუშავებს მეორე return-ი, რომელიც არის გარეთ. ხო? მეორე return-ში მიწერია რომ გადაიყვანე home index-ი, ანუ თუ დაამახსოვრა, მაშინ გადავიდეს და სრული ლისტი მაჩვენოს. ხო? კაი, ესე იგი, ეხლა ჩვენ
როგორ გავაკეთეთ? ფანჯერასავით რო გამოვიდეს, ეგ JavaScript-ში ხდება alert ძალიან მარტივად. ანუ იგივე, თქვა, შეგიძლია Vue-back-ით დააბრუნო და მე გადავამოწო Vue-back-ში თუ ეწერია, მაშინ alert-ი გამოიტანოს, ან JavaScript-ით შეგიძლია უკვე ამის მანიპულირება და შემდეგ მასეც გავაკეთებთ. მაგრამ იდეაში შეავსე ყველა ველი ცუდი სტანდარტია და ცუდი ტონია ხოლმე, როცა ესე უხდებათ ხოლმე რა. იმიტომ რომ ანუ ეგ არ არის იმდენად მნიშვნელოვანი მესიჯი, რომ აიგრე ამოუვარდეს და მე ოკეის ღილაკი ეძებოს, რომ დახუროს ეს. ანუ ძირითადად სტანდარტი ესეთია, ყველა საიტზე ყველას ეგრე გვინახია, რომ პროსტა დაბლა გვიორდება ხოლმე წითლად. ან შეიძლება ჩარჩო გაგიწითლოს. მივხვდი ხო? აი როგორც ნამბერზე აკეთებ და ნახე, ერთს რო ვაწვევი, აი ეს ჩარჩო შეიძლება პროსტა გაგიწითლოს რა და მიხვდე რომ აქ რაღაც უნდა ჩაწერო და ისე არ გადაგიშვებს რა. მაგრამ ზოგჯერ ისე დებილები არიან, მაგასაც ვერ ხვდებიან ხოლმე, მოხმარებლები რა და სხვა მიზეზებს აბრალებენ ხოლმე, ან პროსტა არ იციან თემა. ამას ყველაფერს მივხვდით. ეხლა რაც გავაკეთე, მივხვდით ხო ყველაფერს? აბა ეს დავით. მან შეუსებებ. პრაბელი უნდა ჩამწერო, როგორ? ეს დავაჭირე. პოსტბუქს არ აკეთებს და როცა მაგებს შევავსებ. ისინი როცა არ გავტოვოთ, მაშინ აკეთებს პოსტბუქს. რატო ალბათ უმოხდები? იმიტომ რომ ესენი თუ არ შევავსეთ, ამას ამოწმებს ფრონტში. კლიენტ, ანუ აი ესენი თუ არ შევავსეთ, ამას ორივეს ამოწმებს კლიენტის მხარეს. ხო. JavaScript-ი არის მართალი ხარ, მე მგონი JavaScript-ი CSS-ში ამოწმებს ამას. CSS-ში როგორ ამოწმებს? აი გეტყვი, ის არის რა ქვია. ამ უბრალოდ HTML-ში ამოწმებს, ანუ HTML-ის ვალიდატორებით ამოწმებს. მაგრამ surnames და names რატო არ ამოწმებს? აი ესენიც უნდა შეამოწმოს ეს. input-ში თუ არაფერი, ტექსტში თუ არაფერი არ ჩაწერე, რომ დავწერ ხომ ნალია შიგნით. ხო და მაგიტო. ნალი მოდის თუ ცარიელი სიმრავლე, ერთ წამი აი გნახოთ. ან მოდი ხარ ნახოთ, მაგას დრო არ დავკარგოს. ანუ მე მაინტერესებს აქ რო არაფერი არ ჩავწერო და რომ დავაწვე პოსტს. ცარიელი სტრინგი. ცარიელი სტრინგია თუ ნალი? აი გავაღაროს. მაგრამ არ გვაინტერესებს, ეხლა როგორც გავაკეთებ, შეგვიძლია ეგრე გავაკეთოთ. ეგ აჩეგვილია. პრაბელი რო ჩავწერო სიმბოლო და com string-ში? აბა რა გავაკეთოთ, იცი სასტავ? აი შეგვიძლია არ გავუკეთოთ. სიმბოლოთა ის 0 white space-ი ჩავწეროთ, მე მგონი მუშაობს. არა, is null empty, ანუ ნიშნავს, რომ თუ ნალია ან ცარიელია. მე მგონი ცარიელში პრაბელსაც არ იქონს. წერა ხო გავაკეთე. ნახე? ესე იგი ჩვენ ახლა რას ვტესტავთ, რომ პრაბელები რო გადავწე იქ. Names და surnames-ში ამას გაიტანს როგორც strings. ნახოთ აბა. კი, გაიტანა როგორც string-ი. აბა ესე რა ქვია, is 0 white space-ი და empty გვინდა აქ უეჭველი. აბა white space-ი. ეგეთი ფუნქცია აქვს, იცი? Всё. ანუ ნალსატას და რაც არის ეს იმას. ან კიდე ის empty-ზე არ გაიარა, empty-ზე არ გაიარა. ის empty მუშაობს ისე რომ არ ტრიმავს რა. ეს white space-ის მეთოდი რაც არის, space-ებით ტრიმავს რა. იცი ზუსტად? სავარაუდოდ ყველა თითქმის სტანდარტულად ეგრე მუშაობენ. ტრიმავს space-ი. ხო, ანუ რომ ავიცილოთ თავიდან if-ში კიდე ერთი შემოწმება, გამოვიყენოთ is null or white space. ეხლა როგორც გითხრა ლაშა. ხო? ანუ იმიტომ რომ is null or empty-ს რო წერდი, ის არ ამოწმებდა რომ space-ი ყოფილიყო თუ არა. და ეს ამოწმებს space-ს და როგორც ჩანს, იქიდან ნალი მოსდის და რაც არის სიმრავლე და მაგიტო შრება მაგას. იქ empty კი არ მუშაობდა, ნული მუშაობდა როგორც ჩანს, ხო? კაი, მოკლედ, ამაში გაუგებარი რა დარჩა იქ მხარით. დარჩა კი არა და რა არის საერთოდ გაუგებარი.
ანუ გაუგებარი იმ დონეზე რომ ეხლა მე რო ეს გავშველო თქვენ იმ გააკეთოთ. დაუფიქრდით კარგად. რას ვაკეთებ ყველაფერს ხვდებით? ლაშა წაშლა როგორ გააკეთე? ღილა კი იყო დააწვებოდ და შლიდა ეგრევე? თუ სადმე გადაყავდა და yes and no ქონდა. კაი. თამთა რა არის? ბაზა არ გააქვთ? წინას ხო გააკეთე ბაზა? არ გაგეთებია? მოიცა რა შეგინახია დაიმახსოვრებდა მაგას ვიზუალში მაგ პროექტს უეჭველი და როგორ გააკეთე? გააკეთე ზუსტად მახსოვს გვერდზე გეჯექი კი ფაილი და ოპენიც წინაზე გააკეთე გვერდზე გეჯექი მანდ ვაჩე მანდ რა ხდება კომპიუტერზე ანუ ვერც ერთ კომპიუტერ ვერ გავასწორეთ? ეგ გავასწორეთ? კი მაგრამ ეს კოდი არა რა თავი გავასწორეთ? კაი ვაჩე შენ ახლა რა ისაო 20 წუთში უნდა გავხვიდე ხო? კაი მოდი ესეთი რაღაცა სანამ დახვალ ჩართე ვიზუალი ააწყე ბაზა უცბად და ბაზაში არაფერი არ შეავსო და პროსტა ედი ამიწყე კაი ბაზა გააკეთე რომელსაც შენ თვითონ არ შეავსებ და ეგრევე შედი და ედი ააწყე მარტო ედი მეტი არ აქვს კაი აქ ვარ თუ რამე კითხვა გექნება მეგობრებო ჩვენ დავიწყოთ ედის აწყობა ხო ჯერ გავაკეთოთ შაბლონით ხო და მე გავაკეთოთ ჩვენ რა აი 1000 დარევიცებს რა რისი ბრალია ფარმულით არ არის თვითონ SQL სერვერიდან გავაკეთე და ჩოლები გავაკეთე SQL სერვერიდან ანუ გამოდის რომ იმ სისტემა არის ლინკის ალბათ მოიწერცა მე მგონა დავგუგლო ხა ამას დავფრიზავ მაგრამ პუნქტი არ მაქვს ამას აგიდან დავგუგლო ერთხელ დავგუგლე და ნიტო ვიპოვე ნიტო ვეღარ ვიპოვე და მაგიტო რა არის თამთა? აი ძალიან კაი. ავტორის სისტემა არის ნახო. ვიარი თროეთების ლამდას ვიარი და first of default. რომელი უფრო სწრაფია? ვიარის გარშე. first of default, ხო? ხო, იმიტომ რომ ვიარი ჯერ მოაქვს ყველაფერი და იქიდან მიჩნევს ეს. კაი, მაშინ მასე გამოვიყენოთ ხა, მასე ჯობი. აია ძალიან. დოქშე პოლიტიკა. ზედმეტ კოდს წერდა. ერაში მოიშელი საკითხი. აი, ერთმეტ ამბობ. ჯერ როგორ გამოლექცია. გუშინე ხო, გუშინ სამსახურში. ნახოთ, მოვალ ხო. ფეგურთ რომელზე 12 წელი. ნახე სოლუშენი? სოლუშენი არა, მაგრამ უკვე იპოვა? რა იყო სოლუშენი? ანუ ბაგიც არ არისო, მაგრამ არა, აქ წერია რომ შეცვალაო თან მოქცევის წესი. ეგა. როცა გადატვირთავო სერვერზე, ხდება 1000-ზე. თუ ბიგინტი გაქვს, მაშინ 10000-დან დაიწყებს. და რატო ხდება? უფრო პერფორმანსი იზრდება. და აქ წერია რომ კიო თუ აგინათო რომ ეს თვითონ ფიჩერიო თუ რაც არის გამოიყენოთო და სტარტაპ პარამეტრში რაღაც ფაილს უნდა არეგისტრირებ რაღაცას და ჩვეული ძველ ვერსიით აკეთებს ყველაფერს. სასტავ ჯემომ გაარკვია რატო შვება მაგას. იმიტომ რომ ანუ ეს 2012 წლის სერვერს დაამატა თვითონ Microsoft. ხო, ანუ ამ სერვერის გადარესტარტების დროს ანუ შემდეგ ჯერზე დამატებისას გადახდება იქით 1000 და ამიტომ ისო რა ქვია თუ არ გინდა რომ ასე ქნასო შეგვიძლია რაღაც დაამატო ამის SQL-ში და თავი დავიცა მაგრამ ჩვენ კარჩევ კიდია რა მნიშვნელობა აი საერთოდ ყველას კიდია ეგ ანუ ნებისმიერ პროექტში შეგვიძლია ეგ თემა დაიგოს ჰა რა თავია ვიცით რომ არ გამიმეორე просто ის მაშინ უნდა გაუთიშოთ თუ ეგ რისკები გამოვაქვს იუზერისთვის და იუზერმა რო ანახოს რომ ვთქვათ 5 რაღაცა დაამატა და 1000-ზე აღხდა რაღაცა
the boost the performance for high-end machines we introduce pre-allocation for identity value in OS target. This feature can be disabled. დავუბრუნდეთ რაზე ფიქრობ ეს? failover ikhwია. failover ამ ფუნქციას. ეს გაშვებული კოდი. ეს კოდი არ გინდათ ვაფშე თქვენ. ხო. ეხლა ამას დავაპაუზებ და მე გამახსენეთ რომ